ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანისთვის ბრძოლა. ეს არის ყველა უდანაშაულო ადამიანის თავისუფლებისთვის ბრძოლა. Guarame არის poet Patimari, რომელიც სრულად აღწერდა ქართული ოცნების იმ დანაშაულებებს, რომლებსაც ისინი ჩადიან. Ჩვენ ევროკავშირის რეკომენდაციებით ვნახეთ, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ იმისთვის, რომ მივიღოთ ჩვენ კანდიდატის სტატუსი, მნიშვნელოვანი არის ნიკა გვარამიას და მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება. Არავითარი კრიმინალური ქმედება მას არ ჩაუდენია. Სამართლებრივად არის ნონსენსი, ნონსენსი. ეს სამართლინო ამბებია. Როგორ შეიძლება 21 საუკუნეში ასეთი ბრალდებით კაცი ერთი დღე იჯდეს ციხეში? წელწადზე მეტი გავიდა უკვე. Მე ამერიკაში ვცხოვრობ, საქართველოდან უკვე 32 წელიწადია წასული ვარ და როდესაც მე ამ საქმეს გავეცანი, ვერ გავარკვიე რატო იყო დაჭერილი, იმიტომ რომ კანონი ვერ აღმოვაჩინე, როგორც საქართველოს იუსტიციაში, ასევე Human Rights ორგანიზაციაში. ინგლისურში არის კაი ესეთი გამოთქვა, ქაქამანი law მოიგონა ვიღაცა და ეს ადამიანი არის დაჭერილი. ირადული აზრით ეს ადამიანი დაჭერილია, იმიტომ რომ არის ამას აქვს ის ძალა, რომ თითქმის ის ყველა ოპოზიცია გაერთიანოს და საქართველოს გაუკეთოს ის გზა, რაც საქართველოს ეკუთვნის. ფაქტია, რომ ნიკა გვარამიას საქციაზე ვარ, მაგრამ ეს სახელი და გვარი დღეს მარტო მის თემას არ ეხება. შესაბამისად გელაცის გამოც მდგავარ, შესაბამისად ჩემი ქვეყნის გამო მდგავარ, ევროინტეგრაციის გამო მდგავარ, იმიტომ რომ ამ ადამიანის სახელი და გვარი დღეს გაიგივებულია ჩემი ქვეყნის ევროპულ მომავალთან. ამიტომ აქ არა აქვს აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ვის რა ასე ვთქვათ ურთიერთობა ქონდა ამ ადამიანთან. მე მაგალითად არ ვიცნობ მას ასე. ასე მას აქვს მნიშვნელობა, ჩვენ უყურებთ თუ არა ვთქვათ მთავარს, ხო? ამას არ აქვს მნიშვნელობა. აქ არის აი მომავლის და წარსულის ბრძოლის თემა. ვიღაც მექაჩება წარსულში და ეს ადამიანი მეუბნებოდა რომ იბრძოლო თავისუფლებისთვის. იბრძოლო შენი ქვეყნისთვის. შესაბამისად მე უნდა ვიბრძოლო იმ ადამიანისთვის, ვისთვისაც ეს თავისუფლება არის ღირებულება. მე მგონი ღირსების საკითხია ყველასთვის ჩვენთვის, ვინც აღვდგავართ, რომ ნიკა იყოს თავისუფალი. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ ნიკა იმაზე თავისუფალია, ვიდრე იყო და მეტად ძლიერი გამოვა იქიდან, სადაც ახლა არის, მაგრამ ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადამიანი აბსოლუტურად უსაფუძვლოდ არის გამწესებული იქ, სადაც დღეს არის, ხო? შესაბამისად, ჩვენ ყველა ერთად ვითხოვთ მის თავისუფლებას, იმისთვის, რომ თუნდაც ის 12 პუნქტი, რომელიც გვაქვს ჩვენ სამული იყოს შესრულებული და თუნდაც იმისთვის რომ სამართლიანობა აღდგეს და მე მაინც მგონი არ ნიკა ერთპიროვნული რაღაცნაირად ლიდერი არის და ამისთვის ისჯება ის დღეს და ამიტომ არის ის ციხეში. ზოგადად ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენი მთავრობა არის პრორუსი და ნიკა გვარამია სწორედ ამ ყველაფერს ებრძოდა და აქედან გამომდინარე მე ყოველთვის ვიდგები ასეთ ხალხის გვერდში, იმ თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანების გვერდში, რომელსაც ადარდებს ჩვენი ქვეყნის მომავალი, ის ევროპული მომავალი, რომლისთვისაც ამდენი ხანია ვიბრძვით, როგორც ნიკა გვარამია და ასევე ჩვენ ახალგაზრდები. და საერთოდ ჩვენ ვისწრაფით ევროპა. ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს მედიის თავისუფლება. მისი საპატიმროში ყოფნა დაუშვებელი და დანაშაული გახდა. სიმართლის თქმელი ადამიანია და თქვენ კარგად იცით სიმართლის თქმელი არავის არ უყვარს. ავტორობას დამეტანი გაეჭირა ახეში და მაგრამ უნდა განთავისუფლდეს. ეს ღირსია იმის თავისუფალი იყოს. იქა არის უსამართლოდ დაკავებული და ბოლოს და ბოლოს ხელი წიფება ჩვენ პრეზიდენტს რომ წეტილი დაუსვა სამოსამართლოს, რაც დღესდღეობით ნიკას ირგვლივ ხდება. პირველი ნაბიჯი იქნება თუ ამ ნაბიჯს გადადგავს ჩვენი პრეზიდენტი და ალბათ შემდეგი ნაბიჯებიც იქნება სხვა
politicuri patimrebis, când s-au însublebis. Politicuri patimrebis, Sakartvelos și Arunda Arsebodne. Ce tu minda, Europis Kensua, Eurointegrația Teorie, ce ne-mi zali, politicuri patimrebis, Sakartvelos și Arunda Ipnen. Bato Esari, Sakmarisi, Ratunda, când s-au însublebis. Alba Zalian Male, Oza Tercmeci, Zura Bișvili, Madgila Sikneva, Sada Sunda, Sada Smidis. Da, I am Italian Didi Halkis demonstrerebi, ce-o șeguzulea, mesajul mi-a văzut odotrom, ce-o vițau ca martlia novas. Da, Ratma unda ta vispleva, nega guaramie. Ce-o ni valia? Tu ar vicnevi solidar, ce-o ni give situația și vicnevi? Amitom ați vartat. Ჩვენ არ უნდა ვიბრძოლოთ ნიკას განთავისუფლებისათვის, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამ ქვეყნის განთავისუფლებისათვის. ნიკამ თვითონაც თქვა და ეს ასეა, სანამ ეს ქვეყანა არ იქნება თავისუფალი, ნიკა არ იქნება თავისუფალი. ვერც სალომე ზურაბიშვილი და ვერავინ მაგას ვერ განთავისუფლებს, სანამ არ მოვიშორეთ მთავარს და ჩვენ ქვეყანას არ გავანთავისუფლებთ. Arasori მიმართულებით მივდივართ. Хан თვითმფრინავებს დავზევთ, ხან მეხორწილეებს დავზევთ და მთავარი გვავიწყდება. ჩვენი მთავრობაა მოსარშორებელი, რომელსაც ვადა გაუვიდაო. ვადაგასული მთავრობა გვაქვს. Და ხო იცით, ვადაგასული საქონელი, პროდუქტი როზის ძევს მაღაზიაში ის გააქვთ. ასე, ეს უნდა გავიტანოთ ეს მთავრობა. Თუ არ გავიტანოთ, არაფერი არ გვიშვებთ. Ჩვენ ამ ხურს ამდენ ხალხს ჩვენ აგვისრულებთ.